მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დათუნა ცეცაზე. დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს Brawl Stars-ზე. მოკლედ მყავს 28 ბრავლერი, მაკლია 13. დღეს იმედია დავაგდებთ. ლეველებზე არ მე აგერ ვარ, მე ხემეტრია, ცხატიშვილი ჩემი ნათესავი, რო ჩავთვალოთ. და 13 დავიწყებთ ბრავლერს. მოკედე. აი, დღეს ჩვენ ვითავთ ვიდეოს და ჩემს დავაყენოთ. ლეონის ვითამაშებ ჯერჯერობით, მეგობრებო. არ დავცილოთ ლეველებზე, იმიტომ რომ დიდად აღარ ვთამაშობთ. თამაშობთ, იმიტომ რომ ეზოში ანუ ახალი ტელეფონი აქვს და თავისი ადრინდელი ტელეფონის აკაუნტი აქეთ გამოიტანა რა, მოკლედ რა, და იმიტომ არის ესე დაბალ ლეველზე. მოკლედ დღეს ჩვენ ვითამაშებთ ლეონით და ლეველებზე არ დამცინოთ. იმედია ამ ბოქსს თუ ავიღებთ მეგაბოქსი ველოდება წინ. ემზით ვითამაშ მისიას შევასრულებთ. ეხა ემზი და იმედია ბრაულერი გველოდება. ის მერე მე ვითამაშებ, მეგობრებო, ამ ხელის მერე. და მე ვითამაშებ. They say she's too wrapped up in herself. #haters. კვესტს მისიას და ბრაულერს ამოვაგდებთ. ლეონის მერე ბრაულერი არ დამიგებია, ამიტომ ბრაულერს ველოდებით. ძალიან მინდა ბრაულერი აი მაგრამ აზრი დინამაიტია ჩემი თიმაიტი. რო არა. შინზე პრო ძმაო. ენდრიუ I'm so gonna win everything. ენდრიუს ბრაულერი Time for a detox. აბელა ყავს ახსონი. აუ, წადი კოკო! Don't tell me not getting a friendship bracelet. აუ, არა. ამას წავაგებთ. I'm so gonna win everything. კი, წავაგებთ. წაგებული გვაქვს ხელი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 10 ავებია, რაც არის Like your next hug. არ ვიცი, შეიძლება ჯერ არ წავაგოთ 10 წამი თუ გადარჩება დინამაიტი. არა, რა თქმა უნდა, ვერა, იმიტომ ეხა რომ ვითამაშებ. გამაცადეთ ეს შევასრულეთ. Oh, does someone here want მოდი to follow me? გავხსნათ ეხლა big box-ი და ვნახოთ თუ დავაგდეთ ბრაულერს. ჩვენ არ ვიყურებით, მეგობრებო, და ვერ დავაგდეთ, რა თქმა ეხლა დემეტრესია. აი კვესტი შევასრულე ბიბის. ბიბის ავიღებ, მეგობრებო, რომ შევდივართ თამაში. შესული ვარ დებო. შევდივართ, აი ეხა ბიბიცი შეიძლება ძნელი იყოს მოგება, იმიტომ რომ short ranger brawler-ია, მაგრამ ბოქსების გახსნა ძალიან ადვილია. ხო, როგორც ვირი ხეზე ადრე. ვირი ხეზე ადრე. მეგობრებო, ცოტა ჩვენ გავჩუმდებით ხოლმე, ამიტომ არ გეგონოთ, რომ წავსრულებთ. სარჯმა სუპერი გამოიყენა. უბრალოდ. უბრალოდ რა შეიძლება მოკვდე, იმიტომ რომ ატყუი, უბრალოდ იმიტომ რომ მოკვდა. იმიტომ რომ ტყუილი უბრალოდ. იმიტომ რომ ტყუილობ. მე ვითამაშებ. რა ბიბი თვითან. დუ. მეგობრებო, როგორ მოგწონთ ახალი ბრაულერი? დააკომენტეთ. ვიცი მეგობრებო, ეს ჩემი პირველი ვიდეოა და ალბათ გიყვით რან აი მაგ გაიბერი. არც მე არ ვიცი მეგობრებო რომ Bubble trouble! და წავედი. აფხენი. ისა რომ მკვდარა. წესი. მოკლედ ერთხელ კიდე მე ვითამაშებ. ერთი მოგება, ერთი, ორი მოგება გვინდა და ბიბის. Smack attack! არა, უნდა მოვკლოთ 4 კაცი და ბიბის მისია შევასრულებ. სხვა მისიები რა გვაქვს, მოდი ვნახოთ. კარგით, დიდი. არაფერი. არა, პემის დიდი ხანი დაჭირდება. მოდი ბიბის მისიაზე ვიყოთ. ეს რამებია? მეგობრებო, ეზოში ვარ და მაგრა ყინავს. Let's play! ინტერნეტი მაქვს. როგორც იცი. ბიჭო, თითები მაქვს გახინული. დე მე ძველებური ბიჭია. ძველებური პემ. ფეხბურთელი თუ ხარ ეგრე ლაპარაკობ. როგორც იქნა გაინძარა ეს პემი. იმენა ბიჭო წადი. პემა მოკლა ბროკი რაც ძალიან კარგია, მაგრამ ან მოკვდები მეგობრებო, ალბათ დიდი ალბათობით ან არა. წადი შენ. პემ დამეხმარე. მოკვდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემზე ლონგ რეინჯერია ჯაკი, ასე რომ ვთქვათ. ამის ვარ კიდე მოვთამაშოთ მეგობრებო. მობები ძალიან კარგია. მოკოთორე წაგინს წაიღებ. აგერ არის ბლოკი, რომელიც მოკვდა აუცილებლად. ეხლა უნდა მოვზრუნოთ თავისი ტიმეიტი. აგერ არის ემზი, 7 კავე თუპით, მაგრამ მაინც მოვიდეთ. რაც ძალიან კარგია. შევასრულეთ მისია, შევასრულეთ კვესტ. ისეთი მეგაბო. 5 რა თქმა უნდა ვერ დავაკეთებ. Chew on this! ბიბის ავაგრეითებთ და მოვძებნოთ ახლა კვესტი. რაც ადვილია შესაძლებელი. 10 ჯერ უნდა დააჭირო პლეიერს. 10 ჯერ უნდა ითამაშო ზედიზედ. Play again. მე რატო არ მიგდებს ეგეთ რაღაცა? მეგობრებო, მე მყავს 24000 ვარ. 24000 არა ის. არ ხარ 24000-ზე მეგობრებო, გატყუებს. აი 10000-ზე ვარ. როგორც ხედავთ, კლუბში ვარ მესამე ადგილას. ბრაულერი ვერ დავაგდეთ, რაც ცუდია ძალიან. ჩანსები ვნახოთ. მეგობრებო, ახალი წელი ზამთარი არის და ეს ზომბი ბიბი აქ რატომ არის? მივწეროთ სუპერსელს. კაი, ჩანსები ვნახოთ. ძალიან ლოუ გვაქვს, გაჯეტი არ გვაქვს, გაჯეტის დაგდება ლოუ არ გვაქვს, მაგრამ ბრაულერების ძალიან ლოუ გვაქვს. ეპიკისიც ძალიან ლოუ. მეგობრებო, ეს მეგაბოქსი არის 60 ჯემზე. ნეტავ რაიონის მქონდეს ძალიან მაგარი ბრაულერია. მიდი და მას ეს ხერა უთხრა. ცოტა ეს ხერა. დავაკომენტაროთ ენდრიუსთან გვაჩუქოს ეკაუნთი. მეგობრებო, რა ბრაულერი თვითონ. დევე, რა ბრაულერი თვითამაშობ, დემე გვირჩევს. პოპოთი ყველაზე მაგარი ბრაულერია. პოკოთი თამაშობთ მეგობრებო. არა, აი მართლა კი არა. და ეხლა შენ თამაში ლეონ. აივე, ბიბი. ლეონი. ლეონი. ჯიქს. ლაკკჯი. ლაკკჯი. აი გაჩერდი ბიჭო, კეფა ამძურა. კეფა, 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 გზა, კეფა. ხო და კარგი არის კეფა რო აგძურა, იმიტომ რომ კეფა ისედაც ცუდ არის. ვაიმე სარგი არის ლეონი, აბე ისა ძალიან ცუდი არის ეს. ლეონი არის ხულიკი, სურჯი არის რობოტი. მეგობრებო, ბოდიში რო ვიყიდე. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ ბრაულერი იქნება და ამოვაგდოთ. მეგობრებო, ცოტა ხანში ვამთავრებთ ვიდეოს, იმიტომ რომ კომენდანტის საათი ჯერ არ იწყება. რომელი საათია? ნახოთ. უე, 7 საათი. რვის ნახევარია. მეგობრებო, ამან იცის ცნობა? შემეშალა. შვიდის ნახევარი. 7 საკლია. 7 საკლია. დღეს არის 17. მეგობრებო, გილოცავთ. და ჩვენ ახალ წელს ძალიან გავერთობით სტრიჯზე წავალთ. არა, მეგობრებო, გაჩვენდე. მეგობრებო, ახალ წელს გადავიღებთ ეზოში ლაივ სტრიმს 31 დეკემბერს. ამიტომ გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ეგ ლაივ სტრიმი. ალბათ ზეგაც გადავიღებ ლაივ სტრიმს ან მაზეკ, მაგრამ ახალ წელს ეზოში რო ჩამოვალთ, აუცილებლად გადავიღებთ ლაივ სტრიმს. ამიტომ არ გამოტოვოთ ეგ ლაივ სტრიმი. მეგობრებო, Instagram-ზე და Facebook-ზეც დაგვაფოლოვეთ მე და დემე. დემეს.